თბილისში ფეხით გადადგება არის რთული. ვინაიდან დრემდე სარისკოა ზებრა გადასასვლელზე ქვეითის თამამად გადასვლა. შეზღუდული შეზღუდულების მქონე ადამიანებისთვის არც ისე, იმიტომ რომ ძირითადად პარკირება, ანუ არ არის გაკონტროლებული შესაბამისად, წვრილ ქუჩებზე უჭირთ ხოლმე გასვლა. მათ შორის მეც. ჩვენთვის რო არის გადაადგილება ასეთი რთული, წარმომიდგენია როგორ რთული იქნება შეშემოპირებისთვის გადაადგილება. Შუქნიშანი ხანდახან გაუმართავია. ზებრაზე გზას არ გვითმობენ. რადგან გზაზე მინდოდა გადასვლა, სადაც სიახლოვეში არსად არ იყო ზებრა. და დიდი ხანი მომიწია ლოდინი, სანამ მანქანების ნაკადი შეწყვეტილა. საფეხმავლო გზები გზის პირზე, რომელიც არის ძალიან ვიწრო და ადამიანს უწევს რომ გავიდეს ქუჩაში და ისე აუაროს გვერდი, აუარონ გვერდი ერთმანეთს. Ну, ზებრათა რაოდენობის უკვარისობა. ქალაქში ვფიქრობ, როგორც მძღოლის ინტერესები უნდა გავითვალისწინოთ, ასევე უნდა გავითვალისწინოთ იმ ადამიანების, ვინც ქვეითად გადაადგილდება. უფრო მეტი გადასასვლელების დამატება, აი როგორც არის მაგალითად მიწისქვეშა გადასასვლელები და ასე შემდეგ რა. თბილისის მერს ვურჩევდი, რომ ფეხით გადაადგილება უნდა იყოს შესაძლებელი ყველასთვის, ისევე როგორც შეზღუდული შესაძლებლობის პირებისთვის, ასევე ნებისმიერი ადამიანისთვის. დაამატოს ქუჩაში მეტი ზებრა გადასასვლელები, რადგან უფრო კომფორტული გახდეს გადაადგილება ქუჩებში. ყველა ადამიანისთვის გზაზე გადასვლა უსაფრთხო ყოფილიყო.